Uari optimizacija, seksit listin reorganizacija, da šem deg optimizacija iz procesi mokceuli skolebi martvis pirvandel režimši brundeba. Me ore svirši arsebuli ori ve skola funkcioniruje basu kve cal-calk ertmentisagan damu ukidebla dahtnes. Culileba ganatlebisa da mecnerebi sa ministrus brzanebi šesabamisat ganhorcielda. Septembris bolus, ganatlebisa da mecnerebis ministrama, მიიღო ძანება, რომლის საფუძველზედაც მოხდა აი ამ საჯარო სკოლის რეორგანიზაცია და მის საფუძველზე ჩამოყალიბდა ორი იურიდიული პირი უკვე მეორე სვირის პირველი საჯარო და მეორე სვირის მეორე საჯარო სკოლები. ეს იმას ნიშნავს, რომ მეორე სვირში არსებობს ორი საჯარო სკოლა, რომელსაც აქვს ორი ადმინისტრაცია, შესაბამისად ექნებათ თავიანთი ინფრასტრუქტურა. ეს, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს იმას, რომ ადმინისტრირება მოხდეს უფრო ეფექტურად, ცალ-ცალკე ადმინისტრაცია სწორედ ამას განაპირობებს, ერთ სტრუქტურულ ერთეულად, როდესაც არსებობს და სვირის საჯარო სკოლა, ჭირდა ადმინისტრირება, დირექტორი ორივე კორპუსში ერთდროულად, რა თქმა უნდა, ფიზიკურად ვერ მოახერხებდა ყოფნას. ეს სიძნელეებს იწვევდა, ბუნებრივია, აგრეთვე ინფრასტრუქტურაც ძირითად კორპუსში ნაწილდებოდა. Optimizacijis dros skolebis administratsiuri resursis gaertianeba mohta, ris shedegadats shesabamisi kharchebi gamotavisupta da ekonomiuri resursi daizoga. Mashin optimizatsiashi mohva da rodinauli sajaro skolas sheuerta kidev sami sadgur svirits tsxentarosa da ajametis skolebi. Rodinaulis საჯარო სკოლამ განიცადა რეორგანიზაცია, აი 4 სასწავლო კორპუსი არის შერწმული და ახლა უკვე გვაქვს 2 სტრუქტურული ერთეული, როდინაულის საჯარო სკოლა, რომელშიდაც როდინაულის სასწავლო კორპუსი და სადგურსვირის სასწავლო კორპუსია გაერთიანებული, ასევე წარმოიქმნა ახალი სტრუქტურული ერთეული ცხენთაროს საჯარო სკოლა, რომელთანაც მიერთებული არის აჯამეთის სასწავლო კორპუსი. ვფიქრობ, აი აღნიშნული რეორგანიზაციები და შემდეგ მის საფუძველზე, ამ რეორგანიზაციის საფუძველზე ახლა დაფუძნებული იურიდიული პირები, ჩვენი საჯარო სკოლები, ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ აუცილებელია ადმინისტრირების ეფექტურობისათვის და შესაბამისად მოსწავლეთა სწავლის ხარისხის გაუმჯობესებისათვის. Ამდრომდე ოპტიმიზაციაში რჩება შორაპნის საჯარო სკოლაში გაერთიანებული აღნიშნული დაბის ორივე სკოლა და მასთან ერთად ციფლავაკის, მარტოთუბნისა და სანახშირის სკოლები, საიდანაც ბავშვები ძირითად კორპუსში სასკოლო ავტობუსით გადაადგილდებოდნენ. ამ ცვლილების შედეგად ახლა მუნიციპალიტეტში საჯარო სკოლების რიცხვმა 33-მდე აიწია. Სატელეფონო ტაბლოზე ამ ინდექსის აკრეპისას ზარის საგანგებო სიტუაციათა სამსახურში შედის. ინფორმაციის მიღების შემდეგ ოპერატორი თავად უზრუნველყოფს შესაბამის სამსახურებთან დაკავშირებას. სიახლე მიმდინარე წლის 11 სექტემბრიდან შევიდა ძალაში, რომლის მიხედვით საგანგებო სიტუაციებში გადაუდებელი დახმარების გამოძახების ერთიანი მოკლე სპეციალური ნომერი 112 მოქმედებს. 112 სატელეფონო ქსელების აბონენტების მიერ იკრიფება პოლიციის, სახანძრო სამაშველო, სასწრაფო და სამედიცინო სამსახურების გამოსაძახებლად. Მოსახლეობის ის ნაწილი კი, ვინც საგანგებო სამსახურებთან დასაკავშირებლად შესაბამის ინფორმაციას არ ფლობს, მათთან დაკავშირებას ვერ ახერხებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მრავალჯერ გავაკეთეთ ინფორმაცია ჩვენი საკონტაქტო ტელეფონების შესახებ, მოსახლეობაში არის მაინც დავნეულობა, ვერ ახერხებს ხოლმე ჩვენთან დაკავშირებას. მე მოგახსენებთ იმ საკონტაქტო ტელეფონის ნომრებს კიდევ ერთხელ, რომელიც აუცილებლობას წარმოადგენს ყველა მოქალაქისათვის, რომ იცოდეს და დაუკავშირდეს სახანძრო სამაშველო სამსახურს ხანძრის შემთხვევაში. პირველი და ყველაზე ეფექტური არის მობილური ტელეფონით მოქალაქემ დარეკოს 112-ზე.
აღნიშნული ინფორმაცია ხვდება თბილისში საგანგებო სიტუაციების სამსახურში და ინფორმაციის დამუშავების შემდეგ ღებულობთ ჩვენ ინფორმაციას. ეს არის ყველაზე ეფექტური მობილური ტელეფონით დარეკოს 112-ზე და ქალაქიდან მოქალაქეს შეუძლია ხანძრის შემთხვევაში დარეკოს ქალაქის ტელეფონზე 25301-ზე. ეს ორი ძირითადი საკონტაქტო ტელეფონი არის ჩვენთან, საიდანაც შემდეგ ჩვენ გავდივართ ხანძრის ადგილზე. Astormet Zaris განხორციელება შესაძლებელია მაშინაც კი თუ ტელეფონი ორ მხრივად არის გათიშული, ან თუ მობილურ ტელეფონში SIM ბარათი არ დევს. Სანახაობა, რომელსაც ცირკის არენა საქართველოში პირველად ზესტაფონში ეთმობა. ორიგინალური საჰაერო ჟანრებით, კლოუნის მრავალფეროვანი ნომრებით და გაწვრთნილი ცხოველების განსხვავებული პროგრამით შაპიტო ზესტაფონს სტუმრობს. განახლებულ პროგრამას ქართულ მსახიობებთან ერთად ბელორუსიისა და უკრაინის მსახიობებიც წარმოადგენენ. ახალი სეზონი ზესტაფონში 20 ოქტომბრიდან დაიწყება და ის 28 ოქტომბრის ჩათვლით გაგრძელდება. Мы артисты из Белоруссии, работаем в центре Джана Компани, хотим пригласить в наш цирк на наше представление. У нас в программе артисты из Белоруссии, Украины и артисты грузинского цирка. Мы начинаем программу 20 октября и включая 28 каждый день будем работать. Программа начинается в 3 часа. Приходите, у нас очень интересная программа, очень много воздушных номеров, разнообразные таких номеров. Оригинальные номера, которые еще не были ни в Зистафоне, ни в Тбилиси. Это больше европейский современный цирк, так что будет очень интересно, приходите. Шапито ზესტაფონს 2008 წლიდან სტუმრობს. Მათი პროგრამა კი, როგორც მსახიობები ამბობენ, ყოველ წელს განსხვავებული და ორიგინალურია.